კულტურის მინისტრმა პირველი მოადგილის თანამდებობიდან მოხსნის გადაწყვეტილება მიიღო. რა პრეტენზიები აქვს გურამ ოდიშარიას მარინე მიზანდართან? იყო დაუმორჩილებლობის მომენტები, იყო ასევე ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღების მომენტი, რომელიც ხელს უშლიდა და დღეს განსაკუთრებულად ხელს უშლის კულტურის სამინისტროს. მინისტრმა ვერ შეძლო სამწუხაროდ გუნდის შეკრა, არსი პრობლემისა არის ხედვის უქონლობა ან არასწორი ხედვა სამინისტროსი. რა საკითხებში არ დაემთხვა სამინისტროსა და მარინე მიზანდარის ხედვები და იქცა თუ არა საყდრის თემა დაპირისპირების მთავარ მიზეზად. ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის საყდრის ყაჩაღიანის არქეოლოგიური ობიექტისთვის რეგისტრაციის სწორად მინიჭება, უნდა გამეხადა სტრატეგიული საბჭოს განხილვის საგნად. არ არის აუცილებელი, რომ საბჭო შეკრიბოს თვითონ მინისტრის მოადგილემ. რა თქმა უნდა, ეს დაუმორჩილებლობა იყო, მაგრამ ეს არ გახდათ მიზეზი. რა იყო მიზეზი? დებატები კულტურის მინისტრის მოადგილეებს შორის. მარინე მიზანდარი, ალექსანდრე მარგიშვილის პირისპირ არჩევანის სტუდიაში.